საქართველოს ბანკთან შუა მდგომლობის თხოვნით მოქალაქე აჭარის მთავრობას მიმართავს. ფატმან ზირგვაძე ამბობს, რომ პანდემიის შედეგად სამსახური დაკარგა, რის გამოც ცეცხლს ვეღარ იხდის. მისი თქმით, იპოთეკით დატვირთული სახლი გასაყიდად აუქციონზე გაიტანა. დაეხმარება თუ არა ზირგვაძეს რეგიონის მთავრობა, უწყებაში ამდრომდე კომენტარი არ გაკეთებულა. დღეს მომივიდა ინფორმაცია, რომ 25-ში უნდა გაეტანათ აუქციონზე, თუ დოლარში არ გადავიყვანდი სესხს, შემოთავაზება ასეთი უნდა ბანკიდან. უნდა გადაიყვანეს ჩემი სესხი დოლარში. და მე ვუთხარი ახლა ლარებში მუშაობ. ვარ საქართველოს მოქალაქე. ჩვენი ეროვნული ვალუტა არის ლარი და სესხი მაკასე გაკეთებული და ეს გადავადება მე მაწყობს, ოღონდ ლარებში თუ არ გაითვალისწინებენ და ჩემი საკითხი დადებითად არ გადაწყვეტა, იმიტომ რომ მე მთავრობამ გამაჩერა, მაგრამ ბანკები მუშაობდა, ხო? უნდა გაითვალისწინოს მთავრობა, მე საკითხი და მომიგვაროს მთავრობა.